ხვალიდან დაუბეგრავი მინიმუმის გაცემა დაიწყება მოქალაქეებს, რომელთაც 2013 წლის განმავლობაში ხელფასის სახით 6000 ლარი ერიცხებოდა, შემოსავლების სამსახურის ვებგვერდზე დეკლარირების სპეციალური ფორმის შევსების შემდეგ დაუბეგრავი მინიმუმის უკან დაბრუნება შეეძლებათ. ამისათვის დაინტერესებულმა პირებმა ვებგვერდზე განთავსებული შესაბამისი ფორმა უნდა შეავსონ. დეკლარაციის შევსება ასევე ბანკებშიც არის შესაძლებელი. თანხა კი დეკლარაციის შევსებიდან არაუგვიანეს 3 თვისა მოქალაქეს მის მიერ მითითებულ საბანკო ანგარიშზე დაერიცხება. არსებული მონაცემები მის თანახმად სახელმწიფო დაუბეგრავი მინიმუმის სახით დაახლოებით 600000 მოქალაქეს უკან 160 მილიონ ლარზე მეც დაუბრუნებს. შეგახსენებთ, რომ მათ ვისაც 2013 წელს ხელფასის სახით 600000 ლარი აქვს დარისხული, სახელმწიფო უკან 360 ლარს დაუბრუნებს. ხოლო თუ მოქალაქეს 1800 ლარზე ნაკლები ერიცხება, მაშინ მას უკან წლის განმავლობაში მიღებული ხელფასის 20% დაუბრუნდება. ხვალიდან მოქალაქეები, რომელთა ხელფასის სახით დარისხული წლიური შემოსავალი 2013 წელს არაღემატებოდა 600000 ლარს, დაუბეგრავი მინიმუმის მისაღებად სპეციალური დეკლარაციის ფორმის შევსებას დაიწყებენ. დეკლარირების ფორმის შევსება შესაძლებელია სახლიდან გაუსროლოდ შემოსავლების სამსახურის ვებგვერდის საშუალებით, ან შეგიძლიათ მიმართოთ საქართველოში მოქმედ თითქმის ყველა მსხვილ საბანკო დაწესებულებას. ისინი ჩართულები არიან შემოსავლების სამსახურთან გაფორმებული მემორანდუმის საფუძველზე. ამ პროცესში მიმართეთ იმ ბანკს, სადაც უკვე გაქვთ გახსნილი საბანკო ანგარიში, ან ნებისმიერს და გახსენით საბანკო ანგარიში.